Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt-ა. დღეს შემოგთავაზებთ, როგორც მიხვდით უკვე, action კამერის განხილვას, Ape Man-ის A80 action კამერა, რომელიც მაჩვენეს და უნდა გავაკეთო განხილვა. ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო კამერაა და მაგარი ვიდეო უნდა გამოვიდეს წესით. Ну, მეგობრებო, ვაპირებ, რომ მსგავსი სახის ვიდეოები დავდოთ და თქვენ მხარდაჭერის იმედი მაქვს, იმედია დალაიქებთ ვიდეოებს, გამოიწერთ, რა თქმა უნდა, არც თუ აღარ გამოწერილი და იაქტიურეთ, მეგობრებო, და დაწერეთ კომენტარებში, რამდენად გსურთ, რომ გავაკეთო მსგავსი ვიდეოები, გირჩიოთ, გამოიწეროთ თუ არა, ვთქვათ, აი ეს კამერა, რომელსაც ნახავთ, რა თქმა უნდა, აღწერაში და ჯობია, ახლა შევცვალოთ რა კურსი კამერის, დავაკეთეთ კამერას, გავაკეთეთ unboxing-ი. Ну, გავხსენი, მე ვნახე, მაინტერესებდა რა იყო, როგორ იყო, მაგრამ ახალად გავხსნათ ერთად და ვნახოთ თუ როგორი კამერაა, რა, ანუ რა მოყვება ამ კამერას ზოგადად და რა ვიცი, დავიწყოთ უკვე განხილვა. ესეთ ჩვენი კამერა, მეგობრებო, როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგად გამოიყურება, შეფუთვა, ჩვენიერია, ასე ვფიქრობ და განვიხილოთ 20ჯერ რა არის. როგორც ხედავთ, არის A80 action კამერა, ვითომ აქვს 4K Ultra HD, მაგრამ არ ამგონია მან გადაიღოს 4K-ში კარგად, იმიტომ რომ არის მხოლოდ და მხოლოდ $70-იანი action კამერა, აქვს Wi-Fi, ძლებს 40 მეტრზე წყალქვეშ და აქვს time-lapse. ოკეი, გადავიდეთ უკან მხარეს, აქ 4K, ისე იგივე რაღაცეები, 1050 მილიამპერიანი როგორც ხედავთ ბატარეა აქვს, გაშლის კუთხე აქვს 150 გრადუსი და 2-ინჩიანი, ალბათ 2-ინჩიანი სკრინი, ანუ ეკრანი აქვს, მეგობრებო, ამ კამერას, რაც ძალიან მაგარია და აი რავი დააკვირდით თუ რაიმე გაინტერესებს. აქ ასევე ჩანს, რომ მას შეუძლია წაიკითხოს 128 გიგაბაიტიანი micro SD კარტი და მოდით უკვე გადავიდეთ გახსნაზე, ვნახოთ რა არის შიგნით, როგორ არის და ასე შემდეგ. აი, ასე ლამაზად მშვენივრად გაიხსნება ჩვენი კამერა, Ape Man-ი, Facebook-ის რაღაც ინფორმაციები და ასე შემდეგ. და გავხსნათ. როგორც ხედავთ, აქ არის რაღაც პატარა ინფორმაციის ბარათი, ალბათ hello და რაღაცები აწერია. ოკეი. გადავდოთ ჩვენიერია და აი ესე ჩვენი action კამერის 5S ოფში აღარ გვინდა გადავაგდოთ ასე ლამაზად და განვიხილოთ ეხლა თვითონ ჩასადები. როგორც ხედავთ, აქ აწერია Ape Man-ი შვენივრად ლამაზად, ერჩნევა ყურს, რომ არის ხარისხიანი. აი ნახეთ, ნახეთ უბრალოდ თვითონ ამის დამზადებაც შვენიერია, ასე ვფიქრობ, მეგობრებო. მოდით უკვე გავხსნათ, გავხსნათ ჩემო კარგო ადამიანებო და ვნახოთ რა არის შიგნით, რაც ყველაზე მთავარია, რა საკვირველია და რა თქმა უნდა და ოპა, მეგობრებო, ნახეთ რა მაგარია. უფ, ძალიან ბევრი რაღაცა დევს, როგორც ხედავთ, აი ახლოდან კიდე გაჩვენებთ. აუ, დააკვირდით, მეგობრებო, აქაც კიდე რაღაცებია და მოდით უკვე დავიწყოთ და რა აქვს ამას, კაი და რეები მოყვება. Ну, აი ესენი, ამდენი რაღაცა, აი ზომებში რისთვისა, არ ვიცი, ნუ დასამაგრებლებია და ნახეთ უბრალოდ ერთი ზომა, ორი ზომა, კიდე აი ცოტათი დიდი და რა ვიცი, ამდენი რაღაცა რა თქმა უნდა, მე არ ვიცი პირადად. Ну, შემდეგი რაც ყველაზე ძალიან მომეწონა, ეს არის ორი ბატარეა, რომელიც მოყვება ამ კამერას, რაც ძალიან დიდი პლუსია, მეგობრებო, დამერწმუნებით. აქ აქვს კიდე ათასობით ძალიან ბევრი რაღაცა, როგორც ხედავთ, აი ეს რაღაცები, ისე და ისე დასამაგრებლები, რომელშიც მე ვერ ყვები, აი აქ წავა ალბათ. Ну, აქ ალბათ წავა, არ ვიცი, როგორ დაუყენდება და რანაირად დაუყენდება. ასევე აქვს აი ეს დასამაგრებელი, ჩემო მეგობრებო, ესეც ალბათ სადმე დამაგრდება და ასე შემდეგ. აქ აქვს ასევე აი ეს თვითონ კამერა, რაშიც ისმევა, რომ დამაგდეს თვითონ სტატივზე და რაც ძალიან მაგარია, ეს ძალიან გამომადგება, მეგობრებო. Ну, ესეც, მეგობრებო, თვითონ კამერის ჩასადების წინა მხარე, არ ვიცი რა არის, მეგობრებო, ბევრი რაღაცა. ეს რაღაც კიდე დასამაგრებელი, კიდევ ესეც დასამაგრებელი, ეს როგორც ვთქვი, ველოსიპედებზე რომ დაამაგრო და ასე შემდეგ, რაც ძალიან მაგარია, გამიხარდა, მეგობრებო, ასეთი რაღაცებიო მოყვა. გადავიდეთ ზემოთ ამ ხარეზე. პირველი რაც არის, ჩემო მეგობრებო, ეს არის თვითონ ინსტრუქცია და როგორც ხედავთ, თავიდანვე ჩანდა, რომ მოყვება გასაწმენდი ნაჭერი თუ რაც არის, რაც ძალიან მაგარია, მშვენიერია და ნახეთ, მეგობრებო, საკმაოდ დიდი რაღაცაა და ამას მე არ წავიკითხავ, რა თქმა უნდა. შემდეგი, აქ არის რაღაც დასამაგრებლები, ასევე მოყვება ესეც დასამაგრებლები, ალბათ არ ვიცი, მეგობრებო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რისი რა არის. Ну, ესეც რაღაც პატარა ტროსია და ესეც კიდევ და კიდევ ალბათ დასამაგრებელია. აქ არის ასევე დასამაგრებელი სადღაც, ისევ და ისევ, მეგობრებო, ნახეთ, არ ვიცი, მეგობრებო, ალბათ თქვენ ისით და ბოლოს რაც არის, რა თქმა უნდა, ეს დამტენი, რომელიც დავტენის ჩვენს action კამერას, რაც მშვენიერია, ჩაულებრივი სტანდარტული USB.
და გადავიდეთ ახლა მთავარზე, ჩვენი მთავარი კამერა, რომელიც არის, არ ვიცი მეგობრებო, ძალიან ძალიან მაგარი, ნახეთ, აი ნახეთ უბრალოდ, აქ ესეც ავაძროთ, აი შვენივრად რა ხმა ქონდა, გადავდოთ ასე ლამაზად და შვენივრად გამოიყურება თვითონ ეს გარედან ჩასადებიც, აი ესეც ავაძროთ, აი ნახეთ მეგობრებო. ოპალა, ძალიან ძალიან მაგარი, მშვენიერი, მშვენიერი, ჩემო მეგობრებო და მოდით ეხლა უკვე დროა რომ გავხსნათ ჩვენი კამერა და იმედია ამას ადვილად გავხსნი, იმიტომ რომ არ ვიცი გახსნა მის ფაქტობრივად. აჰ. ასე გავხსენი მეგობრებო, გავხსენი როგორც იქნა. იუ, ძალიან ძალიან მაგარი კამერაა მეგობრებო. აი, არ ვიცი რა თქვა. აი, ესეც ლამაზი ჩასადები, არ ამგონია რომ აქ წყალი შევიდეს და ასე შემდეგ. და თვითონ კამერა, ჩემო მეგობრებო, ნახეთ, ნუ ეს ეკრანზე ავაძროთ, რომელიც ძალიან ძალიან მიყვარს ამის აძრობა და შვენიერი, შვენიერი, ძალიან კაი. გადავდოთ გვერდზე და რა ვიცი, შეაფასეთ მეგობრებო, კიდევ და კიდევ ცელოფანი, რომელსაც კიდევ და კიდევ ავაძრობ და რავი, ლამაზია, გარეგნობით, რავი, სიმპათიური, ასე რომ ვთქვათ. შეაფასეთ თქვენს, აი ყველა მხრიდან გაჩვენებთ. აი ეს ლამაზად, აი აქ სადაც მიდის SD კარტი და რავი, ლამაზი ჩანს მეგობრებო, ლამაზი ჩანს, დაეტყო ხელი, ეტყობა რა თქმა უნდა, თვითონ არაბეჭდები ხელის და მეგობრებო, რავი, რა ვთქვათ, აქ აქვს შესაძები რა თქმა უნდა ჩვენი ბატარეის, რომელსაც ეხა ჩავდებ, ცოტათი ძნელია მეგობრებო საკმაოდ, აი აი ესე უნდა ამოვიდეს ეხლა, აი ამოვიდა და აი აი მას, აი ესე ლამაზად, ლამაზად ჩემო მეგობრებო, ჩავსვავ და ჩავრთოთ მეგობრებო, ჯობია და ნახოთ რა აქვს მენიუში და როგორ აქვს, წავიდა აბა. შვენიერი, შვენიერი. აი ჩაირთო მეგობრებო, როგორც ხედავთ, აი ასე გადადის სხვადასხვა რეჟიმებში, no file. ოკეი. რეზოლუცია. ნახოთ მეგობრებო, რეზოლუცია რა აქვს, ბოდიშით მეგობრებო, გადავიდეთ. რეზოლუცია, ჩემო მეგობრებო, მოდით შევიდეთ რეზოლუციაში, როგორც ხედავთ, აი ეს ჩვენი 4K რომელიც არ გამოგვადგება ნამდვილად და გამოგვადგება ჩვენი 1080p 60fps-ში, რაც ძალიან ძალიან მაგარია, ვფიქრობ, აქ აქვს 1000 რაღაცა, ასევე აქ გიროსკოპი, ანუ ეს სტაბილიზაცია, რომელსაც ჩავრთავთ და გაჩვენეთ მეგობრებო თუ როგორ იღებს და რანაირად იღებს, რა ვიცი, დააკვირდით, აქ კიდე 1000 რაღაცა აქ, ძალიან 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 ბევრი რაღაცა აქ მეგობრებო, აქ აი ცურვის რაღაცა რეჟიმი მიდა ასე შემდეგ მეგობრებო, რავი, იმედია მოგეწონებათ ეს კამერა და შევაფასოთ მერე უკვე ჩვენი კამერა თუ როგორ იღებს, თვითონ თავარი ესაა, არა დიზაინი და არა სხვა აქსესუარები რაც მოყვება, თავარი ისა თუ როგორ გადაიღებს და ჩამოვიდეთ კიდე ბევრი რაღაც აქ და აი აქ წაშილები და რავი, აი ეს Wi-Fi რომელიც არ ამგონია გამოგვადგეს და ჯობია ეხლა დავტესტოთ ეს კამერა, გაჩვენეთ ბოლოში კადრებს თუ როგორ იღებს და რანაირად იღებს და უკვე შემდეგ თქვენ შეაფასეთ და დაწერეთ კომენტარებში ჩემო მეგობრებო, მოგეწონება თუ არა ამ კამერის ხარისხი და რა თქმა უნდა მისი ლინკიც იქნება აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამოიწეროთ ეს კამერა, აბა ჰედა, აბა ჰოდა, დაგიბრუნდებით ამ კამერის. გარეთ როგორც ხმობ სამასარაბლოზე ვარ. რა ვიცი, შეაფასეთ, შეაფასეთ მეგობრებო როგორ იღებს, ასევე ეხლა გადავწყვიტე რომ პატარა შედარება გავაკეთოთ ჩემ 5S-თან და შევადაროთ ეს კამერა აჯობებს თუ ჩემი 5S-ი და პატარა კადრებს გაჩვენებთ OIS კადრებს და ვნახოთ რომელი უფრო უკეთესად იღებს და რა ვიცი, ალბათ გონით მეგობრებო. I'm
ეს ისათვის სულეს იყო. იმედია. ისათვის სულეს იყო, იმედია მოგეწონათ მეგობრებო, ჩვენი ახალი კამერა. მომავალ შეხვედრამდე და ლაიქეთ ვიდეოები, გამოიწერეთ არხი და აუცილებლად შემოგთავაზებთ მომავალში ძალიან ძალიან მაგარ ვიდეოებს, სადაც ხვენით.